ავტორები არის მისი წიგნის პრეზენტაციის, აი მისი წიგნის გამოშვების რედაქტორები და გამომცემლები არიან კორექტორები, მაგრამ არის ახლა ჩემი კოლეგები, ჩემი ბიბლიოთეკის მკითხველები, გუშინ გაიარეს და თქვენს რომ აღსურმე ღონისძიება ტარდება და თუ შეიძლება დავესწროთ და ბიბლიოთეკა ყველასთვის არის და ღია ბიბლიოთეკის კანები აგერ ქალბატონი. მადლობა რომ მოგზავნით. დენიკო, მინდა ეს სიტყვა გადმოგცე შენ. ლექსებისთვის აღარ მეცხადა, მაგრამ მე მოვიდა დრო, რომ გადავწვიდა ეს ძველი ლექსებია, 20 წელი გავიდა მგონი, 20-ზე მეტი გავიდა პირველი წიგნიდან და მინდოდა, რომ არ მიყრი მოყრილიყო და სიმთავრობა ფორმა. წიგნის სახით და პირველ რიგში ვიც გამახსენდა ჩემი საყვარელი ვიქტორია მახსენდა. მადლობა მას, რომ დამეთანხმა, გვერდით გამიდა. ჩემი პირველი წიგნის ვექტორი იყო ბატონი ელგუჯა, მავიჩი ისე ქუთაისი, მაინც ჩემი ქუთაისი, მავიც გამდელ გამიზრდებიან ახლა გურულის პრობები, მაგრამ ასია წარმოგიდგენთ. წიგს დავარქვით ქარების გადაფრენა. გადაიარა ქარებმა და ნახოთაცირა ქარებმა. ქარების გადაფრენა. ძირებით ლამკოზილია სახელს. ცის სარტყელს ველოდი წვიმის მერე. ქარები ჩემს ფიქრებს მიესალმნენ, ერთადაც მღეროდნენ მზის სიმღერებს. როცა მოკვეცილი ფრთები მეწვის, როცა სტრიქონების ვალსი მართობს, ქარია, ნაქარა დღეს, ჩემს წინ ნატრობს სიყვარული დაემართოს. მერე რეალობა აშლაგებით, ცხოვრების პიესას ითამაშებს, ისწავლა დარჩები გაშმაგებით დავამდე წარსულებს, მითად ნაშენს. აწმყოს სიყვარულის დახმარებით, ღიმის სტრიქონებზე გადაფრენა. ხვალიდან შემიცნობ სხვა ქარები. ეს იყო ქარების გადაფრენა. წამს თუ დამითო, წუთებს დამითო, ცაცი სარტყელით მოიქარგება. იწვის ინგლისი, განცდა იმისი, რომ ვეღარ გნახავ გონებას მირებს. შენ ჩემი ზღვაა და ტალღებად ჩემს სულს ეხვევ. ვერსად ვერ წახვა, სანამ ჩემ სულს არ შეეხები. მე-8 მეორე კრებულის პრეზენტაცია გაიმართა მე-8 საქალაქო ბიბლიოთეკაში. ეს კრებული ახალი გამოსულია, ქარების გადაფრენა. რედაქტორი არის დიახოფერია და დაიბეჭდა ქუთაისის გამომცემლობაში ხომლი. ბატონო, ელგუჯას გამომცემლობა არის. მას იმადლობა მიწეწებოდა უპირველესობა ბიბლიოთეკას, ბიბლიოთეკის თანამშრომლებს, ბიბლიოთეკის და